მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღუაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. Ქართული ოცნებიდან წასულმა დეპუტატებმა განცხადება გამოაქვეყნეს დეტალები ქრონიკაში. Გასაკითხებს განიხილავენ თბილისის მთავრობის ხდომაზე, პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. Სამოქალაქო მოძრაობის ხალხის ძალის წევრები მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას საქართველოში მოქმედი ამერიკული აგენტურის შესახებ ეხმაურებიან. ისინი ამბობენ, რომ მედიაში გავრცელებული სია არასრულია. წერილში წერია, რომ ამერიკის საელჩო თავის აგენტურას დღეს პოლარიზაციის თვის ხალხის ნების წინააღმდეგ ხელისუფლების შეცვლისა და მეორე ფრონტის გახსნის მცდელობისთვის იყენებს. მათი ინფორმაციით 2013 წელს ორი მათგანი სწორედ საელჩოს თხოვნით გადაურჩა დაჭერას. Ასევე ამბობენ, რომ 2012 წლის სამთავრობო კოალიციაშიც აგენტურა სოლიდურად იყო წარმოდგენილი და დღეს ამ ადამიანების უმეტესობა ნაციონალურ მოძრაობაში და სხვა რადიკალურ ოპოზიციურ პარტიებშია გადანაწილებული. 2-ოდე დღის წინ რამდენიმე ქართულ მედია საშუალებაში გავრცელდა წერილი საქართველოში მოქმედი ამერიკული აგენტურის შესახებ. საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვის ამ წერილში შეიძლება დიდი სიახლე არც არაფერი ყოფილიყო. პოლიტიკაში მეტნაკლებად ღრმად ჩახედულმა ადამიანებმა კარგად იციან, როგორ შეიყვანა 90-იანი წლების ბოლოდან ამერიკის საელჩომ შევარდნაძის იძულებითი თანხმობით თავისი ხალხი თითქმის ყველა სახელმწიფო სტრუქტურაში. ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციის მოსაწყობად როგორ შეიქმნა და აღიჭურვა ათეულობით NGO და რევოლუციის შემდეგ როგორ ჩამოყალიბდა ხელისუფლების ვერტიკალი, რომელიც 2012 წლებში საელჩოს სრულ კონტროლს ექვემდებარებოდა. Შესაბამისად, თუ 80-იან და 90-იან წლებში საქართველოს სუვერენიტეტს მთავარ საფრთხეს კაგებეშნიკები და რუსული სპეცსამსახურების აგენტები უქმნიდნენ, 2000-იან წლებში რუსულ აგენტურასთან ერთად სუვერენიტეტისთვის სერიოზულ პრობლემად ამერიკული აგენტურაც იქცა. მედიც აგენტურის სიას თუ დავაკვირდებით, შევამჩნევთ, რომ არაერთ შემთხვევაში კონკრეტულმა პოლიტიკოსებმა ამერიკულ სპეცსამსახურებში პირდაპირ რუსული სპეცსამსახურებიდან ამოყვეს თავი. ეს ფაქტი თავისთავად იმაზე მიუთითებს, რომ აგენტი სხვა სახელმწიფო სამსახურში არ მისი პოლიტიკური ორიენტაციის, არამედ მხოლოდ უპრინციპობისა და უსამშობლობის გამოდგება. საზოგადოების დიდი ნაწილისთვის სიახლე ვერც ის იქნება, რომ ვარდების რევოლუციის შემდეგ მოსული ხელისუფლების მთავარი ლიდერები და იდეოლოგები ამერიკულ აგენტურაში განსაკუთრებულ ადგილს იკავებდნენ. ჩვენი ინფორმაციით 2013 წელს ორი მათგანი სწორედ საელჩოს დაჟინებული თხოვნით გადაურჩა დაჭერას, როდესაც პროკურატურას მათზე სრულიად უნაკლო სისხლის სამართლის საქმეები ჰქონდა გამზადებული. NGO-ების რამდენიმე ყოფილი და მოქმედი ლიდერის აგენტობაზე საზოგადოებას ფიქრობთ თავისი მკაფიო წარმოდგენა აქვს შექმნილი. აგენტურა საკმაოდ სოლიდურად იყო წარმოდგენილი 2012 წლის სამთავრობო კოალიციაშიც, რის გამოც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლას ამერიკელები მაშინ შედარებით მარტივად შეეგუენ. დღეისთვის ამ ადამიანების უმეტესობა ნაციონალურ მოძრაობაში და სხვა რადიკალურ ოპოზიციურ პარტიებშია გადანაწილებული. მათგან ზოგიერთი ჯერჯერობით შედარებით დაბალი ჩინის აგენტები უნდა იყვნენ, თუმცა ვხედავთ, რომ დაწინაურებისთვის ისინი მაქსიმუმს კადრულობენ. ბუნებრივია, მიამიტები ვერ ვიქნებოდით და იმის ილუზია ვერ გვექნებოდა, რომ ისეთი დიდი ქვეყანა, როგორიც ამერიკის შეერთებული შტატებია, ისეთი პატარა ქვეყანაში, როგორიც საქართველო, აგენტურის ქსელის გარეშე იმოქმედებდა. აქ საყურადღებო ორი ფაქტია. პირველი გზავნილი იმის შესახებ, რომ მხოლოდ რუსეთის აგენტია ცუდი და ამერიკის აგენტი კარგია, რომელიც რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენება რამდენჯერმე პირდაპირი ფორმითაც კი შემოგვაპარეს, სრულიად მიუღებელია. პარტნიორი სახელმწიფოს აგენტობა ზუსტად ისეთივე სამშობლოს ღალატი და უღირსიქმედება, როგორიც ოკუპანტის სახელმწიფოს აგენტობა. შესაბამისად, ამერიკელების მიერ აგენტურის ქსელის შექმნას გარკვეული რაციონალური ახსნა თუ აქვს, ქართველების აგენტობას იოტისოდენა გამართლებაც ვერ ექნება. მეორე, განსაკუთრებით შემაშფოთებელი ისაა, რომ საელჩო თავის აგენტურას დღეს პოლარიზაციისთვის ხალხის ნების წინააღმდეგ ხელისუფლების შეცვლისა და მეორე ფრონტის გახსნის მცდელობისთვის იყენებენ. ვერამი დაგვაჯერებს, რომ ამ საქმეში აგენტები საელჩოს მხოლოდ ბრმად მიყვებიან და ქვეყანას შეგნებულად არვნებენ. ეს ფაქტი აგენტების უღირსობას განსაკუთრებული სიმძაფრით წარმოაჩენს. აქვე განმარტავთ, რომ ჩვენს მიერ ნახსენებ წერილში გამოქვეყნებული აგენტურის სია მცირე კორექტირებას საჭიროებს და არასრულია. ამასთან აღნიშნულ სიაში მხოლოდ იმ ადამიანების გვარებია მოცემული, რომელთა უმეტესობის აგენტობა საზოგადოებაში რაიმე არსებითი დისკუსიის საგანი ვერ გახდება. საჭიროების შემთხვევაში საზოგადოებას მივაწვით ჩვენს ხელთ არსებულ მეტ ინფორმაციას აგენტების თემაზე, რათა საზოგადოებას ჰქონდეს, რაც შეიძლება ფართო ინფორმაცია იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც არა საკუთარი, არამედ სხვა სახელმწიფოს სამსახურში დგანან. ამ შემთხვევაშიც ჩვენი მიზანი არა ვინმეს პერსონალური მხილება, არამედ ხალხისთვის სიმართლის გაზიარება და ამით ჩვენი ქვეყნისა და სახელმწიფოს ინტერესების დაცვა, რაც ქართული საზოგადოებისადმი ჩვენი მთავარი დაპირება იყო. ღრმად გვწამს, რომ არსებული საფრთხეების განეიტრალება მხოლოდ სიმართლით აღჭურვილი ხალხის ძალით არის შესაძლებელი.
Mediaši gavrtsalebul agenturis siaši opozitsiuri partiis tsevrebi arasamtvarobo organizatsiis khemzvaneli da sakhalkho damtsveli mokhtnen. Mat shoris arian Mikhail Saakashvili, Giga Bokeria, David Bakradze, Irakli Alasania, David Usupashvili, Georgi Gakharia, Georgi Margolashvili, Mamuka Khazaradze, Georgi Vashadze, Eka Gigauri, Nino Lomjaria da Tamar Chugoshvili. Ჩვენი განცხადება მგონია რომ არ იქნება სიახლე საქართველოს საზოგადოებისთვის ის რომ აგენტურის ქსელი სამწუხაროდ არსებობს და ნუ ეს მოვლენა ესეთი ბუნებრივი სახელმწიფოში თუმცა ჩვენ გვინდა რომ ლოგიკურად გავაგრძელოთ ეს პროცესი რასაც ქვია საზოგადოების ინფორმირებულობა ის რომ ჩვენ ლოგიკურად დავაკავშირეთ ჩვენს წინა წერილებში ფაქტები ერთმანეთთან და მივედით იმ დასკვნამდე რომ საქართველოში არასამთავრობო სექტორის ნაწილი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ანტისახელმწიფოებრივ და ანტიკონსტიტუციურ ნაბიჯებს გავდნენ და სამწუხაროდ აი ამ ფაქტების ლოგიკურივე კავშირით აღმოჩნდა რომ შეერთებულ შტატების საელჩო იყო ამის წამახალისებელიც და კოორდინატორი. Აქედან გამომდინარე ის რომ საქართველოს სახელმწიფოში იქნება ეს ოკუპანტი ქვეყნის აგენტი თუ შეერთებული შტატების აგენტი თუ ნებისმიერი ქვეყნის აგენტი ბუნებრივია. Ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. Ჩვენ ვაკეთებთ ერთგვარ პრევენციას იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცნაირად არ იყოს აღქმული ისე, რომ არსებობს შეიძლება ისეთი ქვეყანა, რომლის აგენტად ყოფნა იყოს მიღებული. ესე არ არის ნამდვილად. Სახალხო დამცველის არჩევის წესს პლენარულ სხდომაზე მეორე მოსმენით განიხილავენ ოპოზიციის ნაწილი რეგლამენტში შესატან ცვლილებებს მხარს არ უჭერს. Ნაწილი კი ახლა მესამე სექტორის სიას ელოდება და გადაწყვეტილებას ამის შემდეგ მიიღებს. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ოპონენტებს ცვლილებებზე რეალური შენიშვნები არ აქვთ. Ჩვენი ამოცანაა, რომ პროცესი იყოს კიდევ უფრო გახსნილი, გამჭვირვალე. Da, ყველა მიიცეს თანაბარი შესაძლებლობა მათი კვალიფიკაციის, ცოდნის და გამოცდილების შესაბამისად მიიღონ ამ პროცესში მონაწილეობა. Ჩვენ მხოლოდ ამ პროცესს შევუწყობთ ხელს. ოპოზიციას არ დარჩა არც ერთი არგუმენტი, რის გამოც მათ მხარი არ უნდა დაეჭირათ ამ კანონპროექტის და შესაბამისად მათი განცხადებები თავდაპირველი რომ თურმე ჩვენ რაღაცას ვაუარესებდით, აღმოჩნდა რომ ჩვენ კი არ ვაუარესებთ. Ეს არის ავანსად ხარდაჭერა და ჩვენ დავინახავთ შემდეგ უკვე მეორე მოსმენით რომელი არასამთავრობო ორგანიზაციები იქნებიან წარმოდგენილი იქნება თუ არა ხელისუფლების მმართველი ჯგუფები რომლებიც საბოლოო ჯამში სახალხო დამცველის იმ კანდიდატურას დაასახელებენ რომელიც ვითომ ხელისუფლების მიერ არ არის დასახელებული მაგრამ მათ სატელიტი პარტიების მიერ იქნება შემოგდებული და რეალურად იქნება უკვე ასე ვთქვათ დემოკრატიული ლობანას თამაში და იმიტაცია ეს ყველაფერი უკვე გამოჩნდება უკვე მეორე მოსმენაის არსებითი მოსმენის დროსაც ეს ნამდვილად არ ემსახურება უფრო მეტ გამჭვირვალობას და უფრო მეტ ინკლუზიურობას როცა პარლამენტის თავმჯდომარეს ერთპიროვნულად აძლევენ შეშარჩევი ასე ვთქვათ სამუშაო ჯგუფის კომისიის შეჭევის შესაძლებლობას ამიტომ ჩვენ ამას არ დაუჭერთ ხარს ამ ცვლილებას თუ არ იქნება ის შენიშვნები გათვალისწინებული რაც გამოთქვით სტომაზე დღესვე სესიაზე ერთიანი ევრო გადახდის სივრცეში საქართველოს გაწევრიანებაზე საკანონმდებლო ინიციატივებს განიხილავენ დეპუტატების განცხადებით კანონპროექტის პაკეტი ხელშეუწყობს როგორც საქართველოს საბანკო სისტემის სანდოობის გაზრდას ასევე გამარტივდება ფულადი გადარიცხვები. Ეს ხელშეუწყობს პირველ რიგში საქართველოს საბანკო სისტემის სანდოობის გაზრდას, მეორე ის რომ მოხერხებული და კარგი იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის გამარტივდება საბანკო გადარიცხვები ფულადი გზავნილები ევროპის მიმართულებით და პირიქით ევროპიდან საქართველოს მიმართულებით. Ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი ევროპის ერთიან ეკონომიკურ სივრცეში განსაწევრიანებლად. Parlamentul ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მოუსმენენ კობა გვენეტაძე დეპუტატებს წლიურ ანგარიშს პლენარულ სხდომაზე წარუდგენს. Კანონმდებლები კრიტიკულ კითხვებს აანონსებენ. Რა თქმა უნდა, კითხვები დეპუტატებს ექნებათ და დარწმუნებული ვარ, ბევრი მწვავე კითხვა იქნება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ერთ-ერთი მწვავე გამოწვევა, რომელიც დარჩენილია საქართველოს ეკონომიკის და მოსახლეობის წინაშე, ეს არის ინფლაცია, რომელიც საკმაოდ მაღალია. Ასევე მეორე მწვავე საკითხი არის ეროვნული ვალუტის კურსის მერყეობა, რომელიც მართალია ბოლო პერიოდში გამყარდა, თუმცა რყევები მაინც შეინიშნება და ეს იგივე ბიზნესისათვის, ექსპორტიორებისათვის, იმპორტიორებისათვის ქმნის დამატებით სირთულებს.
Eurocavșiris măcodebe bismiu hedavat radicaluri opoziția i se vadem de larcev nepsithovs. Polarizații zdasrulebas opoziției snațeli argegmavs. Martul Gunci ambubenrom oponentebi mizans vermiahceven. Pachtii arisau radicaluri opoziția au smizanirom polarizația artasrulebas ce înscrie panaș. Sinamdileși a caris ara polarizația aramed aris radicalizația sore de ampartie bi scridan de escanas hoib sinamdileși în procesul ce a sleba ce înscrie panaș. Miuhe de otamisa pachtii arisau cartulios neba proactivulat. Mikausis s-a gitrebirat ce înscrie panaș. Miuhe de otamisa pachtii arisau cartulios neba proactivulat. Mikausis s-a gitrebirat ce înscrie panaș. Am წუთებში თბილისის ისმ თავრობის ხდომა იწყება კახა კალაძე გააკეთებს განცხადებას და პირდაპირ ეთერში ქთავაზობთ. Ilam შვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. Ვიდრე დავიწყებ ქრისტეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, მსჯელობას და გადაწყვეტილების მიღებას, მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან თემას შევეხო. Დღეს გვაქვს ძალიან კარგი სიახლეები, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვინც წლების განმავლობაში გაუსაზლის პირობებში ცხოვრობს, ეს არის ავარიული შენობა ნაგებობები. Თქვენ იცით, არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ ამასთან დაკავშირებით, დედაქალაქში საკმაოდ ბევრი შენობა ნაგებობა დაახლოებით 10000-მდე ავარიული შენობა ნაგებობა გვაქვს. Ცხადია, სხვადასხვა კატეგორიის ავარიულობა აქვს მინიჭებული ამ შენობა ნაგებობებს. Ისინი ქალაქის სხვადასხვა უბნებში, სხვადასხვა რაიონებში არის განთავსებული და წინა საარჩევნო პერიოდში ჩვენ დავდეთ კონკრეტული გეგმა. Tu როგორ უნდა მოხდეს ამსახლების ჩანაცვლება, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის მოწესრიგება. Ცხადი ამას ერთი და ორი წელი არ ეყოფა, თუმცა ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რა იყო ჩვენთვის, რომ დაგვედო ისეთი გეგმა, რომელიც რეალობასთან იქნებოდა ახლოს ძალიან და შესაძლებელი იქნებოდა ამ პროექტის განხორციელება და მე ნამდვილად მიხარია, ნამდვილად მიამაყება ის, რომ ჩვენ შევძელით და დავდეთ ისეთი ფორმულა, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას ამ სახლების ჩანაცვლების. Ჩვენ ამ ხნის განმავლობაში მუშაობდით კონკრეტულ პროექტებზე ავარიულ სახლების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით და მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია. Თქვენ იცით, რომ გამოცხადებული ჰქონდა ტენდერი ავარიული სახლის კონკრეტულ საპილოტე პროექტზე, მაგ საუბარი ჩანაცვლებასთან დაკავშირებით ტენდერი შედგა. Მასში მონაწილეობდა ორი პრეტენდენტი და ვაჭრობის შედეგად ფასმა დაიკლო 260 000 ლარით. Ვაჭრობაში მინიმალური ფასი დაფიქსირდა და დააფიქსირა შეპეს BK Construction-მა. Გამოცხადებული ფასი იყო 6 480 330 ლარი, შემოთავაზებული ფასია 6 189 330 ლარი. სამგორის რაიონში მდებარე მეოთხე კატეგორიის ავარიულობის მქონე შენობა იქნება პროგრამის პირველი მონაწილე, რომლის დემონტაჟი დაიწყება მიმდინარე წლის ოქტომბერში. Ჩვენ მოვახდენთ ამ შენობის დემონტაჟს და არსებული კომპანია, რომელიც არის ტენდერში გამარჯვებული, დაიწყებს პროექტის განხორციელებას. Მანამდე, რა თქმა უნდა, იქ მცხოვრები ადამიანები ქირით ჩვენ გაყვანილი ვყავს, უკვე უზრუნველყოფილი არიან საცხოვრებლებით და ისინი არცერთ თეთრს არ იხდიან მთელი ამ ხნის განმავლობაში. Კლიანი ხარჯები, კორპუსის დემონტაჟი და სამშენებლო სამუშაოების ჩატარების, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვიღებთ ჩვენ. სამშენებლო სამუშაოები მომდევნო ორი წლის განმავლობაში გაგრძელდება. Პროექტის ფარგლებში უნდა დაკმაყოფილდეს 36 ოჯახი, რომელიც მუნიციპალიტეტს, როგორც გითხარით, უკვე გაყვანილი ყავს ქირით. Მინდა ასევე მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ ამ საპილოტე პროექტის პარალელურად მერია ამუშავებს დამატებით 12 ავარიული კორპუსის პროექტს. გამგეობები ჩართულები არიან და აწარმოებენ მოლაპარაკებებს ათეულობით კორპუსის მოსახლეობასთან. Მე მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და თხოვნით მიმართო მოსახლეობას, რომ თქვენი მხარდაჭერა, თქვენი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია
am proiectis განხორციელებაში სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს ის რომ ძალიან ხშირია შემთხვევები როდესაც მოსახლეობის მხრიდან ვინც ამ ავარიულ შენობანაგებობებში ცხოვრობს მოლაპარაკებების პროცესში ხდება უფრო მეტი ფართების მოთხოვნა რაც შეუძლებელია ფიზიკურად ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ ჩვენ მზად ვართ ერთი ერთში რა ფართსაც ფლობთ ის ფართი მოგცეთ უკვე ახალ აშენებულ ყველანაირ მოწესრიგებულ გარემონტებულ შენობანაგებობაში. ერთ სანტიმეტრს არ დაკარგავთ, რა ფართში ცხოვრობთ, იგივე ფართს მიიღებთ. Უბრალოდ ჩვენი თხოვნა იქნება ზედმეტი ფართების მოთხოვნა, უბრალოდ შეუძლებელია. Თითოეულმა ოჯახმა რომ დამატებით ზედმეტი ფართი მოითხოვოს, თქვენ ხო წარმოგიდგენიათ რა მოცულობებზე გავალთ და რა მხელა შენობების განთავსება მოგვიწევს. Ამიტომ ითანამშრომლეთ, მეგობრებო, ეს ყველაფერი კეთდება თქვენთვის, თქვენი ოჯახებისთვის, რომ თქვენ ნორმალურ პირობებში მოგიწიოთ ცხოვრება და არ კონდეთ სანერვიულო ავარიულ შენობანაგებობებში ცხოვრებით და უსაფრთხოდ იყოთ. Ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, რომ გვერდში დაგიდგეთ, ხარში ამოგიდგეთ და განვახორციელოთ ეს უმნიშვნელოვანესი პროექტი. Ამას იმიტომ ვამბობ, რომ კონკრეტულ ფაქტებს წავაწყდით, როდესაც მოლაპარაკებების პროცესი მიმდინარეობდა და ეს ერთი საპილოტე პროექტი კი არ უნდა განხორციელებულიყო, დღეს უნდა გამოდიოდეთ და 10-15 ასეთ პროექტზე უნდა ვსაუბრობდეთ. Თუმცა ასეთი პრობლემები, როდესაც შემოგვდა, რა თქმა უნდა, გაჭირდა მუშაობა და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ შეუძლებელია დამატებითი ფართების მოცემა, მაგრამ ის, რაც თქვენია, ერთ სანტიმეტრს არავინ არ დაგაკლებთ. Ანალოგიურ ფართებს, ოღონდ გარემონტებულს, მოწესრიგებულს, ახალ შენობა ნაგებობებში გადმოგცემთ. ყველანაირად მოწესრიგებული კორპუსებით. Და აი, დაახლოებით ასეთი ვიზუალი ექნება ახალ კორპუსებს, რომელიც განთავსდება ძველი ავარიული შენობა ნაგებობების ნაცვლად. Ეს არის ქართველი არქიტექტორების მიერ შემუშავებული საცხოვრებელი კორპუსები. Ასე რომ, მიმდინარე წელს იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი მოსამზადებელი სამუშაოებისთვის, გაძლევთ პირობას, რომ მომდევნო წლები საკმაოდ დიდი მასშტაბები ექნება ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამას და მის პარგლებში მუნიციპალიტეტი დედაქალაქში არაერთ ავარიულ კორპუსს ჩაანაცვლებს. Აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მთლიანი სამშენებლო ღირებულებებიდან ნამატი ფართებით გასტუმრებული იქნება 5.407.987 ლარი, ხოლო მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან ამ კონკრეტულ პროექტზე ასანაზღაურებელი იქნება 791.353 ლარი. Ანუ ამ პროექტის განხორციელებაში მუნიციპალიტეტს დაუჯდება 791.353 ლარი. დანარჩენი თანხები ნამატი ფართებიდან შემოსული თანხებით მოხდება ამ კორპუსის მშენებლობა. Ძალიან მაგარია, 36 ოჯახი იქნება დაკმაყოფილებული, როგორც გითხარით, ოქტომბერში ვიწყებთ დემონტაჟს და სამშენებლო სამუშაოების განხორციელებას. Ორ წელწადში მთლიანად დამთავრებული იქნება კორპუსი და ჩაბარდება ამ ადამიანებს. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტი ინტერესი იქნება, კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება მოსახლეობის მხრიდან მოლაპარაკებების დროს და უფრო მეტ ასეთ პროექტს განვახორციელებთ. Უსმენდით კახა კალაძეს. Საქართველოსა და თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროებს შორის პოლიტიკური კონსულტაციების მორიგი რაუნდი გაიმართა. Შეხვედრაზე განიხილეს ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების და ინვესტიციების მოზრდის პერსპექტივები. Აღინიშნა მაღალი დონის სტრატეგიული საბჭოს რიგით მესამე სხდომის გამართვის მნიშვნელობა. Ყურადღება დაეთმო რეგიონში მიმდინარე პროცესებს და საქართველოსა და თურქეთის როლს სტაბილურობის და მშვიდობის ხელშეწყობის კუთხით. Თურქეთის მხარემ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი, ასევე საქართველოს ნატოში ინტეგრაციისადმი მტკიცე მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დააფიქსირა. Მოიხსენებათ, საქართველო და თურქეთის სტრატეგიული პარტნიორები არიან. ჩვენი ურთიერთობები საკმაოდ დინამიურად ვითარდება. Პოლიტიკური კონსულტაციების დროს განვიხილეთ ორხივი თანამშრომლობის დღის წესი. ვისაუბრეთ უსაფრთხოების, საგარეო პოლიტიკის, ეკონომიკური, კულტურული თანამშრომლობის საკითხებზე. მოიხსენებათ, საკმაოდ რთული ვითარება არის დღეს ჩვენს რეგიონში და ასეთ ვითარებაში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება პარტნიორებთან მჭიდრო თანამშრომლობას.
ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ორმხრივი ურთიერთობა. Მიუხედავად COVID პანდემიით გამოწვეული ვითარებისა, ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური და სავაჭრო კავშირები იზრდება. გააქტიურებულია კონტაქტები მინისტრების დონეზე. უახლოეს დღეებში დაგეგმილია კიდევ უფრო მეტი ვიზიტი თურქეთიდან. ეს არის კარგი მომენტი იმისათვის, რომ განვიხილოთ რეგიონული საკითხები. Როგორც მოგეხსენება, თურქეთი დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისა და პოლიტიკური ერთიანობის შენარჩუნებას. Ამ კონკრეტულ დროს რეგიონული მშვიდობის უსაფრთხოებისა და სტაბილურობის საკითხები უფრო აქტუალური გახდა. Რუსეთი ხერსონის, ნიკოლაევისა და ზაპოროჟიეს უკვე ოკუპირებულ ნაწილებზე კონტროლის შენარჩუნებას ცდილობს. უკრაინა კი დროებით ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად იბრძვის. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, უკრაინას ხარკოვის ოლქის ქალაქ ბალაკლიაში მტერი ალყაში ყავს მოქცეული. Აღმოსავლეთისა და სამხრეთის ფრონტზე მძიმე ბრძოლები გრძელდება. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, უკრაინულ ძალებს ხარკოვის ოლქის ქალაქ ბალაკლიაში მტერი ალყაში ყავთ მოქცეული და სტრატეგიული მნიშვნელობის ქალაქ კუპიანსკისკენ მიიწევენ. Რუსეთი კი ხერსონის, ნიკოლაევისა და ზაპოროჟიეს უკვე ოკუპირებულ ნაწილებზე კონტროლის შენარჩუნებას ცდილობს. Მძიმე ბრძოლებია ხერსონში, სადაც უკრაინელმა მებრძოლებმა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში რამდენიმე დასახლებული რაიონი გაათავისუფლეს. Важливі пункти. Ам кураші карги амбеби гокс Харковидан, рис шесахებას თქვენ უკვე იცით და რის გამოც მადლობას უხდით ჩვენს დამცველებს გამოჩენილი გმირობისთვის. ჩვენი მებრძოლების ყოველი წარმატება სulis ვითარებას ფრონტის ხაზზე უკრაინის ასარგებლოდ. Რაც უფრო მეტად გაუჭirdებათ ოკუპანტებს, რაც უფრო დიდი დანაკარგი ექნებათ, მით უფრო კარგ პოზიციაში აღმოჩნდებით დონბასში, მით უფრო კარგად იქნება დაცული ზაპოროჟიე, ნიკოლაევი და დნეპროპეტროვსკი და მით უფრო მალე შევძლებთ აზოვის ქალაქებისა და მთლიანად სამხრეთის განთავისუფლებას. Ბრძოლის ველზე უკრაინის ნელ, მაგრამ მნიშვნელოვან პროგრესზე საუბრობენ პენტაგონში. Პოლიტიკის საკითხებში ამერიკის თავდაცვის მდივნის მოადგილე კოლინ კალი აცხადებს, რომ უკრაინას სამხრეთში უკეთ მისდის საქმეები, ვიდრე რუსულ მხარეს. Ცნობილი ხდება ისიც, რომ ესპანეთმა უკრაინას მსხვილკალიბრიანი საარტილერიო ჯურვების ახალი პარტია გაუგზავნა. Რუსეთი კი ჩრდილოეთ კორეისგან ჭურვებისა და რაკეტების ყიდვის ფაქტს უარყოფს. ევროკავშირში რუსეთის ელჩის ვლადიმერ ჩიჟოვის თქმით, მოსკოვის მიერ ფხენიანისგან შეიარაღების შესყიდვა ამერიკული მედიის მიერ მოგონილი სიცრუეა. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რუსეთმა ჩრდილოეთ კორეისგან დიდი რაოდენობით საარტილერიო ჯურვები და რაკეტები იყიდა, 6 სექტემბერს ნიუ-იორკ ტაიმსმა გავრცელა, რაც მოგვიანებით პენტაგონმაც დაადასტურა. Მორიგ საგანგაშო სტატისტიკას ავრცელებს უკრაინული მხარე. Კაიროში უკრაინის ელჩის მოადგილემ ხრისინა ჰაიოვიშინმა უშიშროების საბჭოს სტომაზე განაცხადა, რომ უკრაინის ათასობით მოქალაქე იძულებულ დეპორტირებულია ციმბირის და შორეული აღმოსავლეთის იზოლირებულ და კრიზისით მოცულ რეგიონებში. იძულებით დეპორტირებულთა რიცხვი 2 მილიონ ნახევარს აღემატება, მას შორის 38 000-მდე ბავშვია. Თურქეთის პრეზიდენტის განცხადებით, თურქეთი უკრაინისა და რუსეთის მიმართ დაბალანსებულ პოლიტიკას ახორციელებს და მომავალშიც ასე იქნება. Არ მიმართჩნია მართებულად დასავლეთის დამოკიდებულება რუსეთის მიმართ, რადგანაც დასავლეთი პროვოკაციაზე დაფუძნებულ პოლიტიკას ატარებს. Რუსეთი არ არის ის ქვეყანა, რომლის სათანადოდ არ დაფასება შეიძლება, აღნიშნა ერდოღანმა. Ვლადიმერ პუტინი დასავლეთს ენერგორესურსების მიწოდების შეწყვეტით დაემუქრა. კრემლის ლიდერმა განაცხადა, რომ თუ ევროკავშირი რუსული გაზის ფასს შეზღუდავს, ბუნებრივ აირს საერთოდ ვეღარ მიიღებს. Მანამდე ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა განაცხადა, რომ ევროკომისია ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს რუსულ გაზზე ფასის ზედა ზღვრის დაწესებას შესთავაზებს. Ჩვენ მათ არაფერს მივაწვით, თუ ისინი ჩვენს ინტერესებს შეეწინააღმდეგებიან. Ჩვენ არ მივაწვით არც გაზს, არც ნავთობს, არც ნახშირს. Ისინი დღეს არ არიან იმ მდგომარეობაში, რომ თავიანთი ნება გვიკარნახონ. გონს მოვიდნენ, თორე დაგრჩება მხოლოდ ერთი რამ, როგორც რუსულ ცნობილ ზღაპარშია ნათქვამი: გაიყინე, გაიყინე მგლის კუდო. ნატოს გენერალური მდივანი რთულ ზამთარს პროგნოზირებს. უკრაინის ომი კრიტიკულ ფაზაში შედის, ზამთარი მოდის და ის რთული იქნება უკრაინელი ხალხისა და შეიარაღებული ძალებისთვის, რომლებიც თავიანთი თავისუფლებისთვის იბრძვიან. ზამთარი რთული იქნება მათთვისაც, ვინც უკრაინას მხარს უჭერს, თუმცა ფასი, რომელსაც ჩვენ ვიხდით, ითვლება დოლარებში, ევროებსა და გირვანქა სტერლინგში, ხოლო უკრაინელები ამ ფასს თავიანთი სიცოცხლით იხდიან, აღნიშნა ნატოს გენერალურმა მდივანმა. Ევროპაში შექმნილი ენერგოკრიზისის ფონზე საბერძნეთი ენერგიის დაზოგვას იწყებს. მთავრობამ ახალი სამოქმედო გეგმა წარადგინა, რომელიც სახელმწიფო სამსახურებში სამუშაო დღის დასრულების შემდეგ გათბობის, კონდიციონერების, კომპიუტერების და განათების გამორთვას ითვალისწინებს. საბერძნეთის მთავრობა ამ გზით ენერგიის 10%-ის დაზოგვას გეგმავს.
Serbetma, Turkets, Azerbaijanidan, electroenergiis, importi, Dahmare, Bastrova, Mișa Sahab, Kermis, Prezident, Maturk, Kolegasan, Shehodrișemdek, Gamartul, Erto, Blue Briefing, Zeganas, Hadamanam, de Belgradma, Azerbaijanidan, electroenergiis, importi, Mișa Sahab, Bakostan, Molop, Arakebebi, Gamarta. Საქართველოს და გერმანიის იუსტიციის სამინისტროებს შორის გაფორმებულ დოკუმენტს გერმანიის იუსტიციის ფედერალური მინისტრი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. დოკუმენტი 2022-25 წლებში ორ ქვეყანას შორის სამოქალაქო საქმეებზე სამართლებრივ თანამშრომლობის მიმართულებით და პენიტენციური და პროპაციის სისტემის სფეროში განსახორციელებელ აქტივობებს ითვალისწინებს. Medacema cartulma colegam baton marati bregadzem, helimovat eret samartle brivitanam șromlubi samușau programas. Samușau programas și romelic moicaus orieta socsta oridan, orieta socsta huclam de period. Uradreba gama huile bulia sașelah srulebis canunze. Kidevertim nișnelovani sagithia corupții, țina arbdeg brzolada misi prevenția radcanes, auțile belicina piroba, eurocau și șigat eurianebis șemdgomi procesistuis. Germanii sarta șoriso samartle brivitanam șromlubis pondis meșeubit, movat copt კონფერენციებს, სემინარებს, სამუშაო შეხვედრებს, ექსპერტებთან საუბრებს და სასწავლო ვიზიტებს ამ და სხვა თემებთან დაკავშირებით. სიხარულით ველით ჩვენს შემდგომ თანამშრომლობას. Justiției ministrii Germania și arati bregaze Germaniis Bundestagi și Uridului Comitetis tauci domare șehuda. Justiției sa ministros delegații stebre magnici nesrom, cartului sa martle briui siurce Germania și dam cu drebuli pase ulobe bis gauleni ceamu galibda. Bundestagi și Uridului Comitetis stebre ptancona sa interesu sa ubari sa cartul osa da Germania și oris arsebuli sa martle briui tanam și un lobis ghide upromitat ganuitare bis perspective bze, ciuen Germanel deputatevs gauațan intaseu justiției sa ministros საქმიანობის ძირითადი მიმართულებები, რაც მათ შორის მოიცავს ქართული სამართლის ჰარმონიზაციას ევროკავშირის სამართალთან. Მინდა გამოვხატო მადლიერება მათი მხრიდან გამოხატული მხარდაჭერისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლივი ძალისხმევით ჩვენს მიერ დასახული მიზნები აუცილებლად წარმატებით იქნება მიღწეული. ვისაუბრეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიცაა სამართლებრივი პოლიტიკა, სამართლებრივი სახელმწიფო და დემოკრატია. Ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი ინტერესი საქართველოს მიმართ. Შეხვედრაზე გავეცანით იუსტიციის სამინისტროს მუშაობის სხვადასხვა მიმართულებას, მათ შორის ციფრულ სერვისებს. Ერთმანეთს საკუთარი გამოცდილება გავუზიარეთ და ვფიქრობ, ამას მომავალშიც სიამოვნებით გავაგრძელებთ. Ასეთი იყო ახალი ამბები. Ამ დროისთვის სიახლეებს იმედი News GZ-ს გაეცანით. Ქრონიკა პირდაპირ ეთერში 14 საათზე დაბრუნდება.